რა ისორა გინდა გაუმარჯოს. პირველ რიგში მოტყუება გამოვივიდა წაღანდელი ვიდეო და რატო ეს ქვები ისე ვაქ ერთი ძალიც კი არ დამიწებებია. თუმცა ეს გავხრიტე და გავამსადე. დაწებების არ დაწებების მიზეზია წებოს არ ქონა. ანუ ის წებო, რასაც თოფის ცივი სილიკონის აღარ მქონი. ქონა ორი ცალი მარაგში, ეგ მახსოვდა მე. ოღონდ ის არ მახსოვდა, რომ ეგ უკვე გამოვიყენე. ამიტომ აი სათხართ. ეს არ გახსოვდა. ვისაც გახსოვთ უბრალოდ ვიყიდე ბაზრობაზე. ჩვეულებრივ გამოყენებისთვის რა ეს სახლში. ხო და მთლიანობაში ანუ არც მიხმარია რა, არც გამომიყენებ, იმიტომ რომ ეს ხმა გაწუხება. ლაშარი ოთახში რემონტის რამე რომებს აკეთებს და შიგადაშიგ დაიზმულებს ხოლმე. რა უყოთ, ჩვეულებრივი მოვლენა და ხო და ანუ არ მიხმარია, მაგრამ დეფექტი გაუჩნდა. არ ვიცი ეს დეფექტი ისი ბრალია, სარკის უხარისხობის ალბათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რატო უნდა ყოფილიყო ვერ მივხვდი. ეხლა განახებთ ამ დეფექტსაც. ეს ძველი ტილოა, მაგრამ ეს რაღაცა წმენდავს კარგად და გარეთ რაკმასთან მიდევ. ეზოში. ნახეთ. გაიქექა რაღაცნაირად, აქაც და აქაც. თუმცა არ ვიცი რატო. ეს ვიყიდი აი ამისთვის ძალიან მომეწონა. ჯერ ის რომ თეთრია, მე თეთრი ნივთები ხო იცით მიყვარს. ოღონდ მიყვარს გამოსაყენებელი ნივთები, ანუ ის არაპრაქტიკული და უბრალოდ სუვენირები იშვიათად მიყვარს. იმიტომ რომ მაგიდაზე თუ ტრილიაჟზე თუ გარდირობზე თუ რაღაცა მაქსიმალურად ვცდილობ რომ ის არა ქვია. ანუ არ იყოს არაფერი. საერთოდ არაფერი არ იყოს და არ იდოს. ამიტომ ეს მომწონს და მინდა რომ რაღაცა დეკორატიული შევუქმნა. თუმცა გამოყენებად შეიძლება, ანუ თან ისე რომ გამოიყენო კიდეც რა, ეხლა შეიძლება მთლიანი სახე ვეღარ დაინახო, მაგრამ ვინახე ეს ჩემი გოგო ჩანს. ხო და მინდა რომ რაღაცნაირად მოვხატო. თან ისე რომ სარკეთ შენარჩუნდეს, მაგრამ ადგილი აქვს ისეთი რა, ერთი და იგივე ადგილი აქვს, შუა ადგილი. თან ისეთი რაღაცაა რომ ძირითადად ალბათ მაღალი თანაწილი იქნება გამოყენებული. ანუ აი ეს ქვემოთა მხარეები უნდა დავტვირთო მოკლედ რა. ამისი ქვემოთა მხარე და ესე ქვემოთა. ეს არ მინდა ზემოთა მხარე რომ იყოს, ანუ აი ესე არ მინდა იყოს, იმიტომ რომ ამ ადგილსაც კარგავ, ამიტომ ამას ასე ვიზავ. ოღონდ როგორ არ ვიცი. მე ძალიან მიყვარს გვირილები. ხო და ვინახე ის გოგოც ჩანს, ოღონდ არ ჩანს კარგად. ესეც ჩანს, ფისოებიც ჩანს. მე ძალიან მიყვარს გვირილები, თუმცა არც ერთი გვირილი არ მაქვს სახლში. ანუ მოწყვეტილი არა ის. ხო და დავხატოთ გვირილები. ამისთვის ავიღოთ მწვანე ფერი. თეთრი ფერისთვის რა თქმა უნდა გუაში მაქვს, მაგრამ თეთრ ფერს ძალიან ვფრთხილდები და გუაშის მაგივრობას წევს ჩვეულებრივი ემულსია. თან საკმაოდ კარგად და მოდი დავხატოთ გვირილები.
კიდევ მწვანე, აი, ოღონდ ეს მწვანე არ მოწონს. ნუ, კაი. 2-3 მწვანე მაქვს. 3 გრადაციაში დავიწყე. ეხლა მეწესით შტატივი, კაი იქნებოდა, რომ გამეხატე. არა კაი ხო. თან მიგაგალი ფოყოთ. არ მინდა ძალიან ჩავამუქო. დავიწყოთ ასე. თან ვილაპარაკებ, თან სამხარეს ყოველ შემთხვევაში როგორც მოვასწრებ და განახებთ ისე. რა თქმა უნდა, ამას მე ყველა ვარიანტში ლაკი წაესმევა, თუ გინდა რომ გამოყენებადი იყოს, იმიტომ რომ სარკეს რო გაწმინდა ვარ უნდა დაიცალოს. და ნინო, გრეჩი ხამძათა. სუბოლომდე არ დავფარავ ამას რა, მინდა რომ რაღაცა დეკორაციას არის გავუკეთო. ამას განახებთ ბოლოსკენ. მანამდე მინდა რომ ერთ რაღაცას შევეხო, ერთ თემას, რომელიც ძალიან აქტუალურია და შეკითხვის სახითაც მოვიდა. ზოგადად ამასთან დაკავშირებით დაახლოებით მსგავსი ვიდეო მაქვს ჩაწერილი. ოღონ არა ამას, აი გავმიჯნოთ. ეს არის სკოლა. 1 სექტემბერი ეგრეთ წოდებული. უნდა მიუტანოს თუ არა ბავშვმა ეს დაწყებით კლასში ვამბობ, თუმცა მოიცა თავიდან ბოლომდე კარგად დავიწყოთ. კითხვა ასეთი, არ აქვს მნიშვნელობა, მოდი დაწყებითი კლასი იქნება თუ მე-12 კლასი. უნდა მიუტანოს თუ არა მოსწავლემ მასწავლებელს ყვავილები. ყვავილებზია, მარტო ყვავილებზია ლაპარაკი. და ეს კითხვა რამდენჯერმე შემხვდა Facebook-ზე და მაინტერესებდა კომენტარები. შევიდა გასაკვირად, ბევრი კომენტარი იყო. უნდა მიუტანოს, არ უნდა მიუტანოს, არ არის ვალდებული და ასე შემდეგ. პირველ რიგში გავმიჯნოთ იქიდან, რომ ეს ვალდებულება არაა. მაგრამ ერთადერთი, რავი, სუვენირი, ნივთი თუ რაც გინდა რომ ყვავილს დაარქო, რავი, ერთადერთი ჟესტი მასწავლებლის პატივისცემა ჩემი აზრით ეს არის ყვავილი. მით უმეტეს 1 სექტემბერი, ეგრეთ წოდებული 1 სექტემბერი ვთქვათ რა. რატომაც არა. ოღონდ იმიტომ კი არა რომ ვალდებულია. ამით ბავშვებიც სწავლობენ ყურადღებას. და დარწმუნებული ვარ, რომ ის ემოცია თუნდაც აი ის მასწავლებელს რომ მიართმევს ის ბავშვი ყვავილს და მასწავლებელი რო გულით ჩაეხუტება და ამით უმეტეს 1 კლასელს ის ემოცია ბავშვს დარჩება მუდმივად. ჩემი აზრით, თორემ ვალდებულება აქ არაფერ შუაში არ არის საერთოდ. საერთოდ არაფერ შუაში. არავინ არ არის ვალდებული. ივანე რო იყო 1 კლასში, რა თქმა უნდა, 2 კლასში და მესამე. დაბალ კლასებში რო იყო, მაშინ აუცილებლად მიქონდა ხოლმე ყვავილები, აუცილებლად და რა თქმა უნდა, ბარბარესაც და ნინოსაც. იმიტომ კი არა რომ მასწავლებელმა დაიმახსოვროს, ნახე რა მაგარია ჩემი შვილი ყვავილები, არა. დამიჯერე იმ ემოციაში მასწავლებელი სულაც ვერ იმახსოვრებს რამდენი ყვავილი და ვისგან მიიღო. ანუ ეს იმიტომ კი არა რომ ყურადღებოა და რაღაცა, რა წარმოიდგინე ისიც ხო ემოციებში იმ პირველი დღისა და ისიც ხო რაღაცა ემოციებს განიცდის, ასე რომ 1 სექტემბერი გადავეკიდე 1 სექტემბერი არის მისთვისაც ახალი ეტაპი, ერთ-ერთი. და ეს არის უბრალოდ ყურადღება, გახარება და გაბედნიერება როგორც მასწავლებლის, ასევე იმ ბავშვის, ვისაც მიაქვს და ჩემი აზრით ბავშვი ამ დროს სწავლობს სხვაზე რომ გამოიჩინოს ყურადღება, პატივისცემა მთავარი ის და ღირებულება არ უნდა ქონდეს. ან შეიძლება ერთი გვირილა მიუტანდი, მე ნინოს რამდენჯერ მიუტანია მუსიკის მასწავლებლისთვის, აი გზაში მიდის რაღაცა და ეს რომ უნდა რომ გულით გააკეთოს, გაუკეთებია და მიუტანია. რატომაც არა, ძალიანაც კარგი.
ხო და ამ კომენტარებს ვინც წერა, არ არის ვალდებული არავითარ შემთხვევაში. ეს კომენტარები ჩემი აზრით აცდენილი არის ყველანაირ ამასთან. არა, ვალდებული არ ახლა. სურვილი უნდა გქონდეს ამით, თორემ თოფით არავინ არ უნდა მიგიყვანოს. ასე რომ თუ მიუტან კარგი ჟესტია შენგანაც ბავშვისგანაც, ბავშვისთვის არის კარგი თითქოს რომ ანუ ასწავლი რა ამ ყველაფერს. ხო. არა. გადატვირთ. ხო და. რავი, კაი ჟესტია ჩემი აზრით. თუმცა იცით ჩემი აზრი სხვა საჩუქრების მიმართ და მაგასაც განვიხილე. არ აქვს მნიშვნელობა შემდეგ 1 სექტემბერი იქნება თუ შუა წელი იქნება თუ ახალი წელი იქნება თუ მასწავლებლის დაბადების დღე იქნება. ჩემი აზრით ყვავილი ნებისმიერ სიტუაციაში არის ძალიან ლამაზი საჩუქარი. ძალიან. ნებისმიერ დროს საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა რა მომენტი იქნება. მაგრამ ეს არ უნდა იყოს აი ესეთ მშობლებთან მქონდა ხოლმე კონფლიქტი სულ და არა მარტო მშობლებთან რა ესეთ მშობლე კომენტარებს რო წერდნენ ხოლმე და რაღაცებს გავსი ვიდეო მაქვს ჩაწერილი არაერთი დაბადების დღეებზე სწავლის დამთავრებისას ძირითადად ბაღში ახალ წელს და ახლა 2-3 მასწავლებელს რო დირექტორი და მუსიკის მასწავლებელიც დაემატა და დამლაგებელიც და ეს რა ქვია მოადგილეც ანუ ამ ყველა ხარჯებთან ერთად უნდა ანუ იმ ბავშვის ხარჯებთან ერთად ჩაცმა გინდა ის გინდა გადაღება გინდა ის გინდა ემატება 10 მასწავლებლის სავალდებულო საჩუქარი რომელიც არის ქვაბიჯამი ტაშტი და ასე შემდეგ. ხო და მაგაზე სულ გქონდა ხოლმე კონფლიქტი როგორც ისე ასევე კომენტარებში. და რატო როგორ მშობლებთან ცი? უცბად რომ წკაპ მოვიდა და გახსნი. აი ეს ახალი წელი მოდის, აი თავდება სეზონი, სწავლა თავდება. აი დაბადების დღით და არაფერი ვაჩუქოთ. ეს ერთი და იგივე გაცვეთილი რა ქვია იმას ვაუჩერი ახლა მოდაში ვაუჩერია ფული მისცემ თვითონ გამოიყენე აი ესეთ მშობლები მინდა ხოლმე ხელები ამიწევია იმ თემასთან დაკავშირებით რომ მასწავლებლობა ერთ-ერთი ძალიან მაგარი პროფესია და ძალიან დასაფასებელი პროფესია არის ნინო სად არის? დავუძახე ნინოს ერთი. ანუ ესე და ესე. ჯერ გაშრეს და მე დავამუშავოთ. ეს ხარი გასაყელებელია და აქ უფრო დიდი მხარი აქვს. ის გაუწმინდა ტელეფონი მიდი. ვაიქ დამისვრია. ნინო, გაწმდა მამას ტელეფონი. გარეთ კამოძე ნინო. აი მანდას. ცოტა ხანი დაველოდოთ გაშრის და დავიწყოთ დამუშავება. გუშინ აქედან გადავაგდე თეთრი და გათავებული ყუთი და არ უნდა გადავაგდო ამას ჩავასხავდი. ცოტა შეშრა და დავიწყოთ. ვეძებთ ფუნჯები, რომელიც დამეხმარებოდა გვირილის ფოთლის დახატვაში, მაგრამ რავი, ამაზე უკეთეს ვერაფერი ნახე. ზოგადად ძირითადად მაქვს ესეთი ბრტყელი ფორმის ფუნჯები და ესეთი არა. ხოდა რას ვამბობდი, აღარ მინდა ძალიან გავწელო ეს თემა. რაღაცა, მაგრამ მაშინ ხა ანუ ოჯახს თუ ყავს, ბავშვს თუ ყავს მასწავლებელი, ხო ბავშვს ხო ყავს ექიმიც, ბავშვს ხო ყავს რა ვიცი სხვა მასწავლებლები, მუსიკის, ცეკვის, ბრავი სპორტის რაღაცები, ხო, ანუ ესე იგი ყველა
სფეროში, როდესაც ემსახურები და გემსახურება და რაღაცა, უნდა იცოდე ყველას დაბადების დღე, ყველასთვის ახალი, ანუ რატო არა? რატო იქნება ისეთ შესაძლებლობა გქონდეს ადამიანს, რომ არავინ დაგავიწყდეს და ყველას ყვავილები მიუტანო. ანუ ყვავილები ჩემთვის არის ერთ-ერთი პატივისცემის გამოხატვის საშუალება. და ის არა, რომ მაინდა-მაინც მზითვი უნდა მიუტანო და საკმაოდ სოლიდური თანხის, არა. ელემენტარული ეზოში მოწყვეტილი ყვავილიც პატივისცემას ნიშნავს ჩემთვის. და მაშინ უნდა ყველასი ვიცოდეთ. წეღანმამუდიანი მასწავლებლობა, რა თქმა უნდა, დასაფასებელი პროფესია ისევ როგორც სხვა. მაგრამ მასწავლებელი, ისევ როგორც ექიმი, ისევ როგორც მუსიკის მასწავლებელი. ნინო! აი ეს ამოდენა ნაგავი გინდა? სად არის? სად იქნება? გადადი იქ თუ რამე გადმოიტანე. მაგრამ რა უნდა გადმოიტანე, ნაგავია სულ რაღაცა თამაშოები. მაშინ ეგ ყველა პროფესიის ადამიანები იღებენ ხელფასს. დავალდებული რატო უნდა იყო, რომ ჩაურიცხო, გადაურიცხო და მზითვი უყიდო. ამასობაში გადაშრეს. ეხა ის მინდა როგორ დახატავს. გვირილები. ნახოთ გვირილები. ანუ მაშინ ყველა პროფესიის ადამიანს უნდა ყვავილები არა, ბოდიში. სხვა უძვირადღირებული ნივთები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კიდე მაგალითად ტკბილეულსაც და ელემენტარული ყავა და ტკბილეული რომ მიიტანო, შეიძლება თავში დაქცეს, იმდენად არიან გათავხედებულები, იმიტომ რომ სხვა რაღაცას არიან მიჩვეულები და სხვა საჩუქრები უნდათ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი ეგეთი, რომელსაც მშობლისთვის უკან მიუბრუნებია და თქვენ თქვენი მათხოვარი ხო არა ვარო, იმიტომ რომ ეს შედგებოდა ელემენტარული შოკოლადისგან, ეს საჩუქარი. იმიტომ კი არა, რომ ზოგადად საჩუქარიც არ უნდოდა და რაღაცა და გააპროტესტა და ისა. ეგეთი მასწავლებიც რამდენი ყვავთ, რომელმაც გააპროტესტა ის, რომ არც გაბედოთ, იმიტომ რომ ამაში ჩვენ ვადებით ესეთ რაღაცა უხერხულობა. აი ეს მასწავლებელი. მე იცი რა არის, იცი როგორი მშობელი იჭყლიტება? ვინც იმ აუცილებელ ფულსაც ძლივსდებს ბავშვის ზეიმისთვის, ჩაცმულობისთვის და იმისთვის, ვალდებულია, რომ ისიც იშოვოს, რომ იქნებ ესე დასაცინი არ გახდეს, იმიტომ რომ ეგეც ხდება. დაყოლელია, გვირილაც არ არის მთლად, მაგრამ ცეცხლიანთი. შეგიძლია გადაახდე წახვით. არ მიყვარს რომ არჩევენ ხოლმე. ჰა? არ მიყვარს რომ არჩევენ ხოლმე. რა ანთებენ ხოლმე? ხო. უცბად ჩაქრება ხმელი ბალახებია. კუდა სადაც ხდება ის ადგილი მოასუფთავის და. აბა მაგას სამი ბუნკერი არ ეყოფ რომ გაიტანო. უცბად ჩაქრება რაღაცას რომ ანთებთ ხოლმე იქ დგავართ ხოლმე და უცბად ჩაქრება მიასხთ ცეცხლი და всё. აბა თეთრეულს რო დახფენ ხოლმე და ზუსტად მაგ დროს რო ქვემოთ მეზობლებისგან მოდის ხოლმე. კარის მეზობლები არა. რაღაცა საოცრებებს რო დაანთებენ ხოლმე გეგონება ჩემ თეთრეულის და ფენას როდებია ხოლმე. იცი რამდე ჯერ მომიხსნია იმ წუთას გაფენილები. ჩაიწვაკით. არ გაძლევს რა ეს ფუნჯი იმის საშუალებას, რომ გვირილად ახატო კარგად. არ მაქვს სუბრტყელი სტილის ფუნჯები მაქვს. მე არა უშ. ყოველ შემთხვევაში წახაგავს. ოთალი ყვავილები უფრო მოხდება. ყვავილები და ანუ
ან ფოთლის სტილი არ გამოდის რა ამ ფუნჯით, გვირილის ფოთლი. ადგები და გადავაკეთებ, გადამიმტკიცეთ რომ გვირილას ვაკეთებდი. იმ ადგილს ამოვჭრი, სადაც ვამბობ რომ გვირილა თქო. ეხლა მათ აღარ არის გვირილა, იმიტომ რომ მწვანე ფერით შემოვლია. დრო აყვითელით ვიხმაროთ. ყვითელით ძალიან აღარა მაქვს. მაგრამ იმაში მაქვს, მეორეებში მაქვს. რა პრობლემაა? რომელი იყო? ასე რომ იმედია შეკითხვას კარგად გავეცი პასუხი საჩუქრებთან დაკავშირებით, უბრალოდ ყვავილი აუცილებელი თუა მიიტანოს. აუცილებელი არ არის. პატივისცემის ნიშნად და თუ არ მიიტან, იმას არ ნიშნავს და თუ არ აქვს საშუალება, იმას არ ნიშნავს, რომ შენ პატივს არ სცემ. სისულელია. უბრალოდ არც ვალდებულება უნდა იყოს. არც დავალდებულება. და მით უმეტეს არ გამოიხატება ჩემთვის გამზითვება და ძვირიანი რაღაცეები, რომ აუცილებელია მასწავლებელს რომ მისცე. იმიტომ რომ ისე არ ჩანს შენი პატივისცემა. ეხლა სანამ სწავლა დამთავრდებოდა, ერთ-ერთთანაც მომივიდა მაგაზე შეხლა შემოხლა. რა თქმა უნდა, ჩემი გავიტანე. მაგ დროს შემიძლია ფარიც დავდო და ისე ვიჩხუბო. კასკაც არ დავიფარო. თავისუფლად. ეხლა ეს უნდა გაშრეს, რომ შუაგულიც გავუკეთო. შუაგული ექნება სტაფილოსფერი. ან ესეთი ცეცხლისფერი რაღაც. ეხლა ისე მოვატრიალო, რომ წვეთები ქვემოთ წავიდა. არ მინდა რომ ძალიან დაკონტროლილი იყოს, რომ ის არის. მე შეიძლება მოტყდეს. ანუ მოსწრეს რა, მაგრამ ლაკს რო წაუსმენ რაღაც არაფერი. არა უშორა ესე ყავაში მომშვი, ჩვეულებრივ გამირეცხია ყავაში ფუნჯი და მე დალევის დროს მივხვდარ რომ ეს სამადანელია. აი ეს რო გამილუჯდება, გავიშავდება, გამიყეთლება ხოლმე და მივხვდები, დავინახავ უბრალოდ მე ვხვდები რომ ყავა დავლიე და ყავაში მაქვს ჩარეცხილი ის. მაგაზე თუ მასეთი ქცევები სასწავლებელში დაგვეწყო და იმუნიტეტი მაშინვე გამოგვიმუშავდა. ერთმანეთს დავცინოდით ხოლმე. არანაირი გვირილები ხარ. არა, გვირილა უყო დახარიჯიშის. უკეთებ ყვითელს. ყვითელი არ მაქვს, აქ ხა დაბლად რას მე სტაფილოსფერი გულებს უკეთებ. ისე გაშრობა რომ დამეცა და უფრო უკეთესი იქნებოდა. ფოს ჩემი მეზობელი ანუშკი უნდა გამოსულიყო და რატო დამივიწყა? გარეთ რო გარდირობი მაქვს გამოტანილი, ეგ უნდა მივცე რომ შევძიდავ ყველაფერს. ნახე. მე კი პატარ-პატარებს ხავდი. არა, გულებ დავუყო. ჰა? მე როგორ პატარ-პატარებს იკლავ ხავდი და ყოველთვის მოვდავთ ხო მაგიტო. ეხლა მას ცოტა ცისფერი. გორსავით მეგონა აი რომ წამერო. არა. გეგონა წვრილებს ხვდავდი? აუ, ცისფერიც რა არის ეს? რისთვის მაქვს ამ ხელა ყუთი, რო არაფერი შიგავარ არის? რაღაც უნდა მეთქვა და მოვწ. ხასანამ დაგემშვიდობებით, მინდა რომ პატარა მონახაზი გავაკეთო და დაახლოებით წარმოდგენა რომ გქონდეთ რა არის ეს. თუ როგორია და დედე დაგემშვიდობებით.
აი ამ სტილით შეგიძლია აკვარელის სიმიც კი შეცვალოს აღებავები, იმიტომ რომ მაგ ფაქტურასაც ჩვენ ითავსებს გუაში, როდესაც მეტი წყლით ხატავ. ეხლა უბრალოდ პატარა ფუნჯი დამჭირდება ამას რომ ლაკი წაუსვა. და სავარაუდოდ ის ფუნჯიც გადასაგდები გახდა. მაგრამ არა იმ გამხსნელში ჩავდეთ. მოწონ. ხა ვერ განახეთ. და ეს გამხსნელი. ხო ის ფუნჯი მაგაში მიდე. მომეჩი სხდები ყოველთვის. არა მე ნავში ხონდა გააცალო გაზის საქმე. ბენზინში დებენ. არცლიან ხოლმე, მაგრამ მე რადგან ისევ ხმარობ ხოლმე გამხსნელში მირჩევი. ცოტა სიხასხასია კლია და ალბათ წითელ ფერსაც გამოვიყენებ. ჯერ ეს შეშრეს. არც რამდენად გამოჩდება რა არის და როგორ იქნება. მაგრამ კლიან, არა ისინი ფოთლები აკლია. ხოლმე ფოთლები აკლია, ეგ ბარბარე ჩანს. აბა, აი. ბარბარე ხელ დაგვიქნი, ბარბარე მოგვესალმე ბარბარე. ბარბარე მოგვესალმე და ბარბარე დაგვემშვიდობე. აი აქ უფრო დიდია. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. უსაქმური კაცის ამბავი ხვითით. მაგრამ არა ეს უსაქმურობის ბრალი არ არის, ეს წებოს არ ქონის ბრალი. დავით. თავით ამას შუაგზაში არ დავტოვებ.